Სამდეგი ახალი წელი იზეიმის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა სახელმწიფო კონცერტი მათ სარეაბილიტაციო ცენტრ თანაში გამართეს, წაკითხეს ლექსები, შეასრულეს სახელმწიფო სიმღერები და ცეკვები. ნახევარსაათიანი ღონისძიების დუმრები დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ახლობლები, ცენტრის პერსონალი და საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები იყვნენ. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე და ჯანდაცვის კომისიის ხელმძღვანელმა მონაწილეებს სახალხო ნობათი გადასცეს. სარეაბილიტაციო ცენტრი თანა 2007 წლიდან ფუნქციონირებს. მინდა იულოს ამბოშოს ნამდვილი ახალი წელი და ყოველივე საუკეთესო უსურვო. მინდა ასევე გამოვყო ხატიას დამსახურება, რომლის ინიციირებითაც ჩვენმა სამინისტრომ შეიძინა ის აუცილებელი სათამაშოები და ინვენტარი, რაც აუცილებელი არის მსგავსი ბავშვების გონებრივი განვითარებისთვის. ეს იყო ხატიას დამსახურება და მისი ინიციატივა. მოუწოდებ ყველა ორგანიზაციას დაეხმაროს მსგავსი ტიპის დაწესებულებებს, არა მარტო ამ დაწესებულებებს, სხვა დაწესებულებებსაც, ვისაც რეალურად ჩვენსგან შეუძლია დახმარება მიიღონ. ბავშვები, რომლებსაც გარკვეული პრობლემები აქვს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მათ ყველაფერი უნდა გაუკეთოთ, რომ ერთი ცხოვრება გაუადვილოთ და გაულამაზოთ და მეორე, რომ აი ამ სადღესასწაულო დღეებში ვაჩუქოთ მათ სიყვარული, სილამაზე, აი ამ ცენტრის სახელწოდებიდან გამომდინარე თანადგომა გამოუცხადოთ და ზუსტად ამას ემსახურებოდა დღეს უმაღლესი საბჭოსა და მთავრობის წარმომადგენლების მოსვლა. დღეს ჩვენი ბავშვების ძალებით მოეწყო საახალწლო ნაძვისის ზეიმი, სადაც ბავშვებმა წარმოაჩინეს ის, რაც შეისწავლეს ამ ბოლო თვეების განმავლობაში. ისინი ძალიან ბედნიერები არიან, რომ ასეთი კარგი სტუმრები ყავდათ, რომლებმაც ძალიან კარგი საჩუქრები მოუტანეს და საჩუქრეს მათი შრომისათვის, მათი მიღწევებისათვის.